მეორე დღეს ოკუპაციო რეჟიმის წყობაში რჩება გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ზერტის მკვიდრი. ჯიმ შერტიელიძე რუსმა შეიარაღებულმა ფორმიანებმა საოკუპაციო ხაზთან ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ კვეთის ბრალდებით დააკავეს. ამავე ბრალდებით 58 წლის მამაკაცი შარშან ზამთარშიც იყო დაკავებული. მაშინ ის ჯარიმის განახტის სანაცვლოდ გაათავისუფლეს, თუმცა ტიელიძის ნათესავები ვარაუდობენ, რომ განმეორებით დაკავების ფაქტის გამო თანხა შესაძლოა გაუმაგდეს. Бошма сотходе да утқеше мидио да ушешовна чамовитано. Амоведит агар иго сахши. Тквени меоре тари. Такавебули.